მოგესალმებით ბავშვებო, მე თქვენი ბიოლოგის მასწავლებელი ვარ. ვაგძელებთ ევოლუციის შესწავლას. გაკვეთილს დაიწყებ საშინაო დავალების განხილვით. პირველი დავალება იყო რა არის ლამარკის თეორიის მიხედვით ევოლუციის მამოძრავებელი ძალები? პასუხი ორგანიზმის სწრაფვა გართულებისკენ. და გარემოს ზემოქმედება მეორე კითხვა რატომ ვერახსნა ლამარკმა სახეობათა მრავალფეროვნება და ორგანიზმთა შეგუებულობა ლამარკი თვლიდა რომ ორგანიზმი მიზანმიმართულად რეაგირებს გარემოპირობებზე და ვარჯიშით ან უვარჯიშოფიტ ანვითარებს ან აკნინებს ორგანოს ამგვთ წარმოქმნილი თვისებები შთამომავლობას გადაეცემა და შეძენილ ნიშანთვისებათა მემკვიდრეობა არასوريა, შესაბამისად, دارვინმა ვერ ახსნა შეგუებულობის ფორმირება. და მესამე შეკითხვა: რა არის ჯიშთა ევოლუციის მამოძრავებელი ძალები? ჯიშთა ევოლუციის მამოძრავებელი ძალებია მემკვიდრული ცვალებადობა და ხელოვნური გადარჩენა. პრევენდელი გაკვეთილის თემა ეხება ევოლუციაში ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორც არის არსებობისათვის ბრძოლა. მე შევეცდები, ეს ძალიან თული საკითხი რაღაცნაირად მარტივად გადაგაკებინოთ. დარვინმა ძალიან საინტერესო რამე შენიშნა. ორგანიზმებს გამრავლება გეომეტრიული პროგრესიით შეუძლიათ, ანუ მათ ძალიან დიდი რაოდენობით შთამომავლობის მოცემის უნარი აქვთ. მაგალითად, ბაბუა ყვერას 100 000 ტესლის მოცემას შეუძლია სეზონის გამრავლებაში. ასევე ტფის ბაკაყი 10000 კვირი წყლის, ხოლო ვირთევზას 10 მილიონი კვირითის დაყრაცის შეუძლია. ოთახის ბუზი 2000 კვერცსდებს. და რენმა შენიშნარო, ყლა ეს გამოთвала უბრალოდ, ყლა ეს ინდივიდი რომ განვითარდეს. რომელიც რომელიც ოთახის ბუზი წარმოშობს სამિતვის განმავლობაში ერთი ორგანიზმიდან წარმოშობილი ინდივიდების რაოდენობა თლიანად დაფარავდა დედამიწაზე არსებულ ხმელცს სპილო რომელიც დიდი ნაკოფერებით არ გამოირჩევა დარმინმა გამოთქვა რომ მის მასაც თუ ყველა ინდივიდი გადარჩებდა 3000 წლების განმავლობაში შეوذლია ხმელეთის დაკავება, მაგრამ دارვინმა ამავდროულად შენიშნა, რომ ინდივიდებში, სახეობებში ინდივიტური რიცხვი მეტ ნაკლებად უცვლელია. ესე იგი, მან ორი მნიშვნელოვანი დაკვირვება განახორციელა. ერთი ის, რომ სახეობებს ინდივიდებს გააჩნიათ დიდი ნაკოფიერება, ძალიან დიდი რაოდენობის თავმოყოლას იძლევენ. და მეორე პოპულაციაში სახეობაში ინდივიდა რიცხვი მიუხედავად დიდი ნაკოფიერებისა არ იცვლება და მან გააკეთა ასეთი დასკვნა, რომ არსებობს ინდივიდებს შორის ბრძოლა არსებობისათვის. ისმის კითხვა, რას ებძვის ინდივიდი? ინდივიდი ებძვის, ყველაფერს, რაც მის რიცხოვნობას ზღუდავს. არსებობისათვის ბრძოლას دارვინი მეტაფორულად ხმარობდა. რას ნიშნავს? არსებობისათვის ბრძოლა ფართოგაგებით. არსებობისათვის ბრძოლაში იგulisება ინდივიდისქმედება. გადაირჩინოს საკუთარი სიცოცხლე და უზრუნველყოს საკუთარი თავი შეთამამობით. და არსებობისათვის ბრძოლას თანამეტროვე მეცნიერები სამ ფორმას გამოყოფენ ამ ბრძოლის, ეს არის შიდა სახეობრივი სახელობათა შორისი დაბძოლა ბუნების არა ხელსაყრელ პიროებებთან განვიხილოთ შიდა სახეობრივი დაბძოლა სიტყვაც გეუბნება რომ ეს დაბძოლა ხდება სახეობის შიგნით არსებულ ინდივიდებს შორის კერძოდ ras შორის ეს არის პოპულაციებს შორის და პოპულაციაში არსებულ ინდივიდებს შორის ახლა განმარტოთ ტერმინი პოპულაცია რომელიც ვიცი რომ წყواد თქვენთვის პოპულაცია არის ერთი სახეობის ინდივიდა ერთობლიობა, რომელიც შედარებით გამოცალკავებულია ამავე სახეობის სხვა ჯგუფისაგან და ხანგრძლივად არსებობს არეალის გარკვეულ ადგილას. აი პოპულაციის ინდივიდები, როცა ერთმანეთს კონკურენციას უწევენ, ან ერთი სახეობის სხვადასხვა ინდივიდები უწევენ კონკურენციას, აი ასეთ ბზოლას ქვია შიდა სახეობრივი ბძოლა. შიდა სახეობრივი ბძოლის მაგალითი ძალიან კარგად ჩანს ერთ ასაკოვან წიწოვან ტყეში, როდესაც არიან ზოგიერთი მცენარე, მაგალითად ფიჭვი, ფიჭუნარი განвихილოთ, რომელსაც აქვს ძალიან ფართოდ გავშლილი ტოტები, კარგად განვითარებული ფესვთა სისტემა, მაგრამ მის გვერდით არის მცენარე, რომელიც упро патара ара აქვს კარგად განვითარებული ფესვები და არც პოტები აქვს განვითარებული. ორგანიზმები, რომლებიც უფრო კარგად განვითარებულები არიან, ისინი გაცელებით და მინერალურ მარილებს შეიწოვენ, ასევე მזיშხივებსაც უკეთ მოიხმარენ, ვიდრე ის ორგანიზმები, რომლებიც ნაკლებად არიან განვითარებული. მაგრამ ორგანიზმები, რომლებაც, რომლებიც კარგად განვითარებული ამავდროულად ძალიან დიდი რაოდენობით გერჩებს და შესაბამისად თესლებს იკეთებენ. და აი ეს ორგანიზმი, რომელიც ნაკლებად არის განვითარებული, მცირე რაოდენობით თესს შეიძლება საერთოდაც ვერ მოგცეს თესლი. და შემდგომი გენოფონდის ჩამოყალიბებაში ხwebdriverი წილი კარგად განვითარებული ინდივიდისა გაცილებით დიდია. და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ევოლუციის პროცესში. ეხლა دارვინი გამოხშირად ამბობდა რომ არსებობისათვის ბრძოლის პროცესში ძალიან ბევრი ინდივიდი თავის ტერიტორიას შემოსაზღრავს მაგალითად მურა დათვი ტერიტორიას შემოსაზღრავს ნაკაძერებს აკეთებს ხეებზე მგელი ტერიტორიას შემოსაზღრავს შარდით და ორგანიზმები ერიდებიან სხვა ცხოველების ტერიტორიის დარგვევას. რატომ მოაკეთებენ ინდივიდები? რატომ საზრავენ ტერიტორიას? მათ ჭირდებათ რესურსები არსებობისათვის და თავისი რესურსები, რომ სხვა ცხოველმა არ გამოიყენოს, ამისთვის აქვთ შესომასაზგული ტერიტორიები. გარდა არს უშუალო კონკურენციისა, دارვინი აღნიშნავდა რომ არსებობს ისთვის ბზოლა ეხება მूर्तिერ დახმარებასაც რატომ მूर्तिერ დახმარებას როცა მე განმარტება გითხარით არსებობისათვის ბზოლის აღნიშნე რომ აუცილებად ორგანიზმა უნდა უზრუნველყოს საკუთარი თავის შთამომავლობით და დატოვოს შთამომავლობა და ორგანიზმები ერთმანეთს ეხმარებიან შთამომავლობის დატოვებაში ეს განსაკუთრებით კარგად ჩანს როდესაც ორგანიზმ არის აი საზოგადოებრივი ცხოველები მაგალითად ეს არის ჩიანჯველების ბუდე სკაფუტკრების ასევე ეს არის ეხება პრაイツ ლომების ეს ეხება მაიმუნების ჯოქს ეს ორგანიზმები ეხმარებიან ერთმანეთს როგორც საკვების მოპოვებაში ასევე ნაშიერების გასვლაში რაც შეxlabel მეორე ფორმას სახელოთა არსებობისათვის ბძოლისას ეს არის სახელოთა შორისი ბძოლა ხდება სხვადასხვა სახელობის ინდივიდებს შორის ეს თვალითაც კარგად ჩანს ანუ პედაპედი ბძოლაც შეიძლება იყოს მაგალითად როგორიც არის ტაცებელი და მსხეპლი აი 사വનાში როცა ლომი იჭერს ყლავს და მიერტმევს ანკილოპას ან ზებრას არის დამოკიდებულება ტაცებელი მსხერპლი და არის არსებობისათვის სახებოთა შორისი არსებობისათვის ბრძოლის მაგალითი ასევე შეიძლება ამ ბრძოლის მაგალითთა ჩავცვალოთ ბალახი და ბალახის მსჭამერი ცხოველი ამ ბრძოლის მაგალითია მასპიტძელი და პარაზიტი მაგრამ როგორც შიდა სახეობрий ბზოლას, სახეობით შორის ბზოლასაც აქვს უrtიერტ დახმარების აა მომენტები. აი მაგალითად, საილუსტრაციო შეიძლება მოვიყვანოთ წერების მიერ, ასევე ფრინველებისა და ცხოველების მიერ ყვავილების დამტვერვა. ცხოველების მიერ ناقופის გავრცელება, სიმბიუზური თანაცხოვრება. ეს არსებობისათვის ბზოლის სახელებათა შორისი მაგალითია. ორგანიზმებს ბზოლა უხვდებათ გარემოს არახელსაყრელ პირობებთან. რა შეიძლება იყოს გარემოს არახელსაყრელი პირობები? ეს შეიძლება იყოს გვალვა, ძალიან მაღალი ან ძალიან დაბალი ტემპერატურა. ეს შეიძლება იყოს ჟანგბადის ნაკლებობა და სხვა. როგორ ებძვიან ორგანიზმები ამ შემთხვევაში გარემოს არახასაყლებ პირობებს ძალიან რთგი მაგალithია, კაქტუსის ეკლების არსებობა უდაბნოში. კაქტუსი უდაბნოში ებრძვის წყლის ნაკლებობას, ტენის ნაკლებობას, ამისთვის მას ფოთლები გადაექცა ეკლებად და ნაკლებ წყალს აotკლებს. არქტიკაში ცხოვრობ ორგანიზმებს აქვსkარგად განვითარებული ბეწვი, anfrynvelskარგად განვითარებული ბუმბული ასევე მათ აქვთ კანქვეშ ძალიან დიდი რაოდენობის სკელი ფენა ღიმის და ამით ებძვიან გარემოს დაბალ ტემპერატურას. ასევე ფიზიოლოგიური პროცესები განაპირობებს ხოლმე გარემოს არახელსაყრელ პირობებთან ბრძოლას რიმ შემთხვევაში, როცა ორგანიზმები გადადის анабиоზურ მდგომარეობაში, ან ციស្តად გარდაქმნის მდგომარეობაში, ზოგერთ ცხოველს გადადის ძილκούშის მდგომარეობაში, მაგრამ ზოგიერთ გარემოს არახელსაყრელ პირობებთან დამოკიდებულება გამოიხატება ცェვიტ ადაპტაციებში. აი მაგალითად, სოროებში ჩაძრომა, ან ნიადაგში დამალვა, ან თუნდაც მიგრაცია, საკვებისათვის წყლისთვის და ასე შემდეგ. დღემდე განხელური არსებობისათვის ბზოლის 3-ვე სახე იწრევს ცხოველის გაქრობას. ამ კუთხით ჩვენ შეიძლება შევხედოთ არსებობისათვის ბზოლის როგორც უარყოფით მხარეს, მაგრამ არსებობისათვის ბზოლა ბზოლის ძрос ხდება ორგანიზმების კონკურენცია ხდება შეჯიბრი მათ შორის. და ეს არის ევოლუციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. არსებობისათვის ბრძოლა არის ბუნებრივი გადარჩენის წინაპირობა. მას ეკდნობა ბუნებრივი გადარჩენა და ბუნებრივი გადარჩენა არის ევოლუციის მთავარი მამოძრავებელი ფაქტორი, რომელსაც ჩვენ შემდეგ გაკვეთილზე განვიხილავთ. შევაჯამოთ დღევანდელი გაკვეთილი, დღეს ჩვენ განვიხილეთ არსებობისათვის ბრძოლა მისი ფორმები, ასევე განвихილეთ მისი გამონწები მიზესები და განвихილეთ მისი შედეგი. ეხლა გადავიდეთ საშინაო დავალების განხელვაზე. თქვენ დავალებათ გექნებათ რამდენიმე შეკითხვაზე პასუხის გაცემაგევალებად. პირველი შეკითხვა შემდეგნაირია. რომელი დაკვირვების საფუძველზე დაადგინა دارვინმა არსებობისათვის ბძოლის მოვლენა ბუნებაში მეორე შეკითხვა: რას გულისხმობდა دارვინი გამოთქმაში არსებობისათვის ბრძოლა და მესამე შეკითხვა: რა არის არსებობისათვის ბრძოლის შედეგი? დაສულდა დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი გმადლობთ ყურადღებისთვის მომავალ შეხვედრამდე.